იყო სრულ ბრალდებები, რომ ვიღაცები აფინანსებდნენ თუმე ამას რუსეთში ყოფი ბიზნესმენები მილიონობით დოლარით და ხალხს თურმე ჩვენ ვეხვეწებოდით და მაინც ვერ ვავსებდით ჯგუფებს, არადა ეს ასე არ იყო. რამოდენიმე დღეს უკან მკითხე ჟურნალისტებმა, რომ არის თუ არა მოთხოვნა რუსულ ენის შესწავლაზე. რა თქმა უნდა, მოუთხარი რომ არის და ჩვენ ძალიან ბევრი სარეზერვო სიაში ვყავს ჩაწერილი და უბრალოდ ვერ მივიღეთ იმის გამო, რომ არ აქვს ამის საშუალება, თუმცა მინდა ვთქვა, რომ უსვა ხაზე, რომ ჩვენ სერიოზულად ვმუშაობთ ამ თემაზე და მე თითქმის დაწმინებით შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენ მარტში დავამატებთ აუცილებლად ჯგუფებს და ყველა მსურველს, რომელიც ჩვენ ჩავწერეთ სარეზერვო სიაში, ვიცით საშუალებას, რომ შეისწავლონ რუსული ენა, ლიტერატურა და ამის სულ ფასოვნად შეგაიარონ ეს კურსი, რასაც გაივლით რეალურად თქვენ. Acum mi-a tausua ideea ramu de nimic moment scaze. Ce am pus să vă gauselit, uria tas vațeles, uria tas uprosor, uria tas vațeles, da s-a trecit, ca ix na rusul e nișem sau le cursevi, mai și uite s-a tele, s propagandistul e mancana, sau grob de imazelum, rusetiari s-a cartolos interi, rom rusetiari s-a ocupanti, dar rom რუსეთმა რომ დაუშავა საქართველოს მსგავსი რამ არავის სხვას არ გაუკეთებ, ახლა მე ისტორიის მოყოლას არ დავიწყებ, მაგრამ სულ მცირედად მაინც ვიტყვი აუცილებლად იმას, რომ ეს ყველაფერი იყო სიცრუე რეალურად და რომ არა სააკაშვილის და წინა ხელისუფლების ის ხისტი უაზრო პოლიტიკა, რომელსაც ის ატარებდა, დღესდღეობით ჩვენ ეს პრობლემები, ის პრობლემები, რომელიც გვაქვს რუსეთთან, არ გვექნებოდა. Da, mă picrop rom, pirmali octombrie șembec, ședare, bit gamos, sol, bisken, midiward, midiward, tatku bisken, da, ikneb, mohte si serom, čuen davi brunot, iz čueni dideba, iz čueni adgili, adgili sakatulus gačta, kaukasieši, da, ramar to kaukasieši, čuen da davi brunot, čueni menkuidreuba, da čuen da, a davi brunot, čueni adgili, igive ruseči. საქართველოდან წასული მეცნიერები, პოლიტოლოგები, ძველად ჩვენი დიდი მეფეები და მათი შთამომავლები ყოველთვის ძალიან დიდი ზარზეებით იყვნენ მიღებულები რუსეთში და დღესდღეობითაც მათ უდიდეს პატივს ცემენ რუსეთში. ამიტომ ჩვენთვის აუცილებელია ძალიან კარგად ცნობა რუსული ენის, არა მარტო რუსული ენის, ამიტომ ჩვენ არ ვასწავლით აქ მარტო რუსულ ენას, ჩვენ ვასწავლით რუსეთის ისტორიას, ჩვენ ვასწავლით ასევე ღვთისმეტყველებას, ვინაიდან ბევრი მეზობელი ყავს ჩვენ გარშემო, ხშირად საუბრობთ მეზობლებზე, ხშირად ჩვენი ხელისუფალი საუბრობდა საუკუნოვან მეგობრობაზე ოსმალეთთან, რომელთანაც ჩვენ ნამდვილად არანაირი მეგობრობა არ გაგვაჩნდა და მინდა გითხრათ, რომ თუ ოკუპაციაზეა საუბარი დღეს, თუ რუსეთის მხრიდან არის, არადა არ არის რუსეთის მხრიდან ოკუპირებული საქართველო, მინდა გითხრათ, თუ ოკუპაციაზეა საუბარი, 40% საქართველოს ტერიტორიის დღეს ოსმალეთს აქვს ოკუპირებული. Იგივე ჩვენი უდიდესი ძეგლები, სულიერი ძეგლები, როგორც არის ბოშკი, ბანა, ხახული, სადაც ჩვენ უბრალოდ ჩასვლის საშუალება არ გვეძლევა და ლოცვის საშუალება არ გვეძლევა, იქ ჩვენს სასულიერო პირებს უბრალოდ არუშვებენ. ამ დროს მინდა გითხრათ, რომ მოსკოვში ამ წუთას ოთხი მართლმადიდებელი ქართული ეკლესია რეალურად ფუნქციონირებს და საერთოდ მთელი რუსეთის მასშტაბით დაახლოებით 18-მდე ქართული მართლმადიდებელი ეკლესია არის და სხვადასხვა ქალაქებში. აი ამით მაინც შეგვიძლია ჩვენ დავუსვათ ხაზი. ახლა მე მინდა კიდევ ესეთი პატარა ხაზი დავუსვა, თუ რას აკეთებდა წინა ხელისუფლება. წინა ხელისუფლების ყველა აბსურდამდეც მივიდა, რომ ჩვენ გვახსოვს აგზავნა რუსული სიმღერის, რუსული მუსიკის რესტორნებშიც. ეს იყო უბრალოდ ენის წინააღმდეგ ქსენოფობიური მოქმედება და მე ვფიქრობ, ეს უბრალოდ დასჯადი უნდა ყოფილიყო. და კიდევ ერთი რამ, საქართველოში სამწუხაროდ ბოლო დროს სააკაშვილის მეთაურობით შემოყვანილი იქნა 3000 ინგლისურენოვანი პედაგოგი, ვითო პედაგოგი, თუმცა ესენი პედაგოგები არც ერთი პედაგოგი არ იყო, ესენი იღებდნენ ხელფასებს ევროპის ულტრალიბერალური არასამთავრობო ორგანიზაციებიდან, საკმაოდ დიდ, დაახლოებით 2000 დოლარს თითო ადამიანი, და მათ არ გააჩნდათ არანაირი პედაგოგიური ცოდნა. ისინი გამოირჩეოდნენ საქართველოში და რამოდენიმე სერიოზული მასში ზოგიერთმა არასამთავრობო ორგანიზაციებმა დადეს პირდაპირი მასალები, რომ ისინი არა ინგლისურს, არამედ აქ მამათმავლობის და მეზბოსებების გავრცელებით იყვნენ რეალურად დაკავებულები. მაგრამ ყველაზე საინტერესო მოვლენა რა იყო, როდესაც
ჩვენი ხელისუფლება საუბრობს და განათლებაზე, კულტურაზე, რომ იმ დროს, როდესაც ეს პედაგოგები ჩამოვიდნენ საქართველოში, საქართველოს ხელისუფლება მათ დაუნიშნა დამატებით ხელფასი 500 ლარი, რასაც ხელფასი არ დაერქვა და დაერქვა ესეთი ჯიბის ტულად სახარჯი. Paradoxia, საქართველოში იმ დროს და დღესდღეობითაც დამსახურებული ქართული ენის მასწავლებლის ყოფაზე წარმოადგენს მაქსიმალური არის დაახლოებით 300-350 ლარი და ჯიბის ფულად სახელმწიფო უხდიდა სხვა ქვეყნიდან ჩამოსულ ადამიანებს, არაპედაგოგებს 500 ლარს. Acum am îndată, când am dat acari, am văzut un pedagog, cartul lui Enis Pedagog, Scarlatul Mirmas, romelic, țarian, cargat ca artul am antavit, țarian, se mahal domnize și asta, o vă mulțumim, da, ce ne spus menelebs. Istoria s-a stabilit în Linda Gagas, în Batul Boris Manjukovi, romelic, a se usat din istoria s-a stabilit, da, ce ne spus, da, usat, da, mama Constantine, რომელიც ღვთისმეტყველება შეგასწავლით, თქვენდა ძალიან კარგი და ძალიან სერიოზული გაკვეთილები იყო ღვთისმეტყველების, ვინაიდან რატომ გადავწყვიტეთ ჩვენ, რომ აუცილებლად უნდა შევისწავლოთ რუსული რუსეთის ისტორიას, უნდა შევისწავლოთ ღვთისმეტყველებას, ვინაიდან ერთადერთი ერი მოძნე და ერთმორწმუნე ერი საქართველოს გვერდზე, ეს არის დიდი რუსეთი და რა თქმა უნდა, მე არ ვიტყვი იმას, რომ არ ყოფილა ჩვენ შორის ნეგატიური მოვლენები საქართველოსა და რუსეთს შორის, იყო დღესაც რჩება, თუმცა გაცილებით მეტი პოზიტივი არსებობს ქართულ-რუსულ ურთიერთობებში, ვიდრე ნეგატივი და აი ამ მის თაობაზე საჭიროა, რომ მარტო ენის შესწავლის გარდა თქვენ მოგეცეთ იმის საშუალება, რომ შეისწავლოთ საერთოდ რუსული, აი როგორც თქვა, რუსკაია დუშა, ანუ ჩაწვდეთ რუსულ სულს, რა არის რუსეთი საერთოდ, რა გაუკეთებია საქართველოსთვის რუსეთს. იგივე დღევანდელ მედიაში ძალიან ხშირად მუსილებს ასეთი ფაქტები, რომ ასეთი ფაქტი ძალიან ხშირად საუბრობენ ჩვენს მედიაში, რომ რუსეთმა ანუ დაიპყრო საქართველო ან მეთვრამეტე საუკუნეში, მეთვრამეტე საუკუნეში რეალურად საქართველო არ არსებობდა და არც ტრაქტატი, რომელიც დაიდო, არ დადებულა საქართველოსთან, როგორც ესეთ ერთიან სახელმწიფოსთან. ტრაქტატი დაიდო ქართლ-კახეთის სამეფოსთან, ვინაიდან მაშინ ესე გაერთიანებული საქართველო არ არსებობდა, დაპყრობილი იყო აბსოლუტურად ოსმალეთის მიერ, რომელიც ჩვენს მოძნეერად ყავს გამოცხადებული სააკაშვილს და როდესაც მას კითხეს, რომ ნუ რატომ აცხადებთ ახლა ოსმალეთი არის ჩვენი მოძნეერი თურქეთი, რომელსაც ოკუპირებული ჰქონდა აჭარა, ოკუპირებული ჰქონდა ყულევი, ბათუმი, ქობულეთი, ახალციხე, ახალქალაქი, ოზურგეთი, ბორჯომი, ხო? მან ერთ-ერთ გამოსვლაში ასეთი რამე თქვა, ვიცით რა, მეო დედაჩელიო, გიულიო, მე კითხულობდიო ისტორიის წიგნებში, მაგრამ დედაჩელმა გიულიმ სხვა ისტორია მასწავლა აბსოლუტურად და ეს ძალიან არაადეკვატური და სულიერი გამონათქვამი იყო, თუმცა მას ესეთი გამონათქვამი შეიძლება ჩვევია ხოლმე და ერთი ორი თუ სამი დღის უკან იგივე განაცხადა მან, როდესაც პოლიტპატიმრებზე საუბრობდა, რომ ბებიაჩემ ზიას არ მოსწონს საერთო პოლიტპატიმრების განთავისუფლება. Ну, ეს ხშირია მისი ესეთი არაადეკვატური გამიხდებით. გამიხდებით. აქედან გამომდინარე, მე მინდა კიდევ ერთხელ გადაცხო თქვენი პედაგოგები, ისინი გადასაუბრებიან აუცილებლად ამ თემაზე, თავის მოსაზრებებს გეტყვია, თქვენ შეგეძლებათ მათ თუ რაიმე გეკნებათ დაუსვათ რამოდენიმე შეკითხვა და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად მალე გაივლის ეს ექვსი თვე და თქვენ მიიღებთ აუცილებლად იმ განათლებას, რა განათლებასაც, რისთვისაც თქვენ მოხვედით რეალურად და არა მარტო რუსულ ენას შეისწავლით, არამედ თქვენ უფრო კარგად შეიცნოთ ჩვენ დიდ მეზობელ რუსეთს, არა იმ ხრი, როგორსაც ამას რეალტივი გუჩვენებ და ძველი იმედი გუჩვენებ და დღეს თუნდაც ცდილობს და რუსთავიური გუჩვენებს, არამედ რეალურ რუსეთს შეიცნოთ, რა გაუკეთებია კარგი და რა გაუკეთებია ცუდი, ანუ მედლის ერთი მხარეს და მედლის მეორე მხარესაც გაიცნოთ. მაგრამ სანამ ჩვენ თხოვდით ჩვენს პედაგოგებს ამ ნამდვილად ადამიანებს, რომლებსაც მოუწიათ აი იმ დროს მუშაობა, როდესაც მხოლოდ ამ მხოლოდ ტალახს ესროდნენ მათ იმის გამო, რომ პუშკინს აცნობდნენ ახალგაზრდობას, ლერმონტოვს აცნობდნენ ახალგაზრდობას, რუსულ კულტურას აცნობდნენ, რუსულ მწერლობას აცნობდნენ, რომელსაც მთელი მსოფლიო აღიარებს, მთელი მსოფლიო პატივს სცემს, ამერიკაში დამაინტერესა და
დაახლოებით 18 კლუბი არის პუშკინის გახსნილი. 18 კლუბი. ტოსტოველობა ხო საერთოდ ესე იგი უდიდეს მოდაშია, ხო? ეს მარტო აქ იყო რაღაც ესეთი არასწორი მიდგომა. ტოსტოევსკი ხო საერთოდ ამაზე ზუსტად საუბარი. ჩვენთან დღეს აქ იმყოფება, უბრალოდ ჩვენთან თხოვეთ, ძალიან თხოვეთ ჩვენ და მოძან და ბატონი ბატონი ნაჭყებია. ბატონი ბატონი ნაჭყებია არის არამარტო საქართველოში, არამედ მთელი საქართველოს, როგორც ასე ვთქვათ, პოსტსაბჭოთა სივრცეში ცნობილი და გამოჩენილი ჟურნალისტი და ასევე თბილისის ტელეკომპანია მილის დირექტორი, რომელსაც აქვს დამთავრებული ლომონოსოვის სახელობის უნივერსიტეტი, რომელიც უბრალოდ უნდა ნახოს ადამიანმა, იმიტომ რომ ეს არის უნივერსიტეტი, ქალაქი, ეს სასწავლებლები და სწავლა, ყველაფერი ბაზა არის უდიდესი და მრავალი წელი გავყოლინა. ბატონმა ბატრიმ რუსეთში მან დაამთავრა ეს უნივერსიტეტი და მას ვთხოვოთ ისაუბროს რუსეთზე, ისაუბროს მის რეალობაზე, მწერლობაზე და რამოდენიმე სიტყვა ბატონ ბატრიმ ვთქვათ რომ აი ამ თემებზე. Ну, господин Жестон, вот это вот такое. Профессор Торнегебов, если в ДДСИ я был на бюджете, в Дербмат, в Дарма, в Русул Реалисис, в Карга, это просто робит, в Исаубра, в Русул Ленадзе. Мария, мне не да, гадачно, туда проблемы с нашим Дерба. А я ушел, то мы, а сейчас в Агурдерде. Trebuie să ჩემი ce mi-a dat de cumpărare, aia te ia nepsat, că mi se amândoi. Facte urât, ce ți-a luat vid, ahal realul băs, s-a cartulus, care mi-a tare vises. Ruse, ce am elementarul la sa comunicație, e na cu acolo. Ne mi de gavos se duc, poți să au ce urât simțeși, marco poți să au ce urât simțeși. Randini, sa ham zipo, și are sala de bulură, e ce de rusul de ena. Nu da, nu s-o tigile. Nu rusete sunt federații și de Belorusi, da? Ucraini, da? Kazaheti, da? Epizeti, da? Azerbaijani, da? Somheti, da? Fakti urât. Titkmis, ora s-a omut dat milionam de adamean, da? Vizite, na ce buțești? Same se rote, კლიკური, ეკონომიური თუ პოლიტიკური კომუნიკაცია ჩვენ არ აქვს უკეთ საშუალება რომ ვილაპარაკოთ რუსულ ენაზე. ესე იგი, აი ესეთი ბრენდი მიდა ჩამოვაყალიბოთ ჩვენს მიმართ, რომ თქვენ უნდა იცოდეთ, ჩემო კოლეგებო და მეგობრებო, რომ ეს ჩვენ ვიღაცისთვის კი არ ვსწავლობთ ამ ენას, რომ რუსეთს ვაამორ და ასე შემდეგ და რა. ეს ენა პირველ რიგში გვჭირდება ჩვენ. Aia este mehla, mapa pe țarta și orice organizație, scânzoanele, vă spun, tau suple, vă spun, vă zile, vă spun, vă spun, conectura și ce avere eu am, se arabe tare, eu le deu le uple, vă mai arăm. Mă arăt cu emin, da, în sute, trom. Hval, ucoi, cven, uec ne basac, mă, o seriozul deficite, rusului, enis, țot neepși. Es ucoi, aris, ხვალ იქ შემოვლენ საკმაოდ სერიოზული ფირმები ყაზახეთიდან, რუსეთიდან, უკრაინიდან, თურქმენეთიდან, სადაც ერთადერთი საკომუნიკაციო საშუალება იქნება რუსული ენა. და ამ შემთხვევაში რა უნდა გავაკეთოთ? მოვიყვანოთ სპეციალისტები მოსკოვიდან, ჩამოვიყვანოთ თარჯინები, ჩამოვიყვანოთ თუ ეს სარეალი ადგილები სხვებმა დაიკავონ ამ ჩამოსულმა ხალხმა. Ამიტომ მე მივესალმები თქვენ გადაწყვეტილებას და ეს არის ძალიან დროულ. მე დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ბატონ არჩევ ჩხოვეძეს, მთლიანად ერეკლე მეორეს ორგანიზაციას და სრული პასუხისმგებლობით განაცხადო. ის საქმე, რასაც თქვენ აკეთებთ, მომავალში იქნება პირველ რიგში გამოგადგება თქვენ. Ușualul, da, ușa, fii de tedera de compania Miris Magali Tirumna, trezdreovit, ai ce ai tuit-o? Canul este exact mai un serios un deficit cu alecțiul rusul în urmă în cadre. Dar este primul lui ce e heba, cartul e un abis mosahle, imitru masă tu ise, schoa e un abis mosahle, sa cartul și cuva e marată, tada regia e bună și e să o lăse. Მეორე ძალიან სერიოზული საკითხია, თუ ჩვენ ვაპირებთ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას,
Dres daujat igive Amerikis sheertebuli shtatebis saelchos tehnikur aparatshi ert-erti autsilebeli piroba tu sulpasona inglisuri arets unda itsode rusuli ena. Meore momentia daujat akhale ekhla khan gavdi informatsia chem kolegebi induichi iqnen Amerikis sheertebuli shtatebis saelchoshi webertela saelcho aeu orje tu samjer upro didi vidre chveni saelcho Americul este ramfel aici. Este că umete să ba otchmut da schrame de procente titlul schrame. Erticatul nu a fost vizat. Vei la mici să absaiel ce stă la schimbul în America de diploma de la rusul e. Dar o dignitate ra universalul nu își dă lupta. Tu vezi cum cei le pare citron. Iți vei rusul e na aris care rusena rusul e na UNESCO e na vei la imagine vei cumare ba. Ecla iranelebtan am contacti da iranelebtan laparakobt rusul enaze tven tsarmovedginet. Amiton megisurebt tven tsarmadebas, me visurvebdi ro uakhlos khanchi tven khanebshi tven ukve problema ar khonobda da tven tveni adgili dagekavebinot im sipzeshi da ushet biznes strukturebi ikneba es samizdero strukturebi ikneba to și structura biroului, tkvenaga, clasa zvoli, tkveni mogoce, mnumovalši, rom tkveni slupasovne tajerči od aj tu sot profesore Trusuli ena, da, schobre baš je, da me kulturul aspekte vzal, da kide ila paraka, da patan marčil ma istkva, da imde ne ila paraka, rom, no, tlam, patan.